ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. Ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. Ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხ შაბათს 13 საათსა და 10 წუთზე ეთერში კანონის დროა. Თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა. Ეს ოთხ შაბათია პირდაპირ ეთერში ბრუნდება გადაცემა კანონი. Მე ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი ვარ. Რამდენად ხელმოსაწვდომია სასამართლო გადაწყვეტილებები, რა ძირითადი პრობლემები იკვეთება და საქმეების გამოთხოვის შემთხვევაში რა პრობლემები ექნებათ რიგით მოქალაქეებს? კანონის შეკითხვებს დღეს ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის იურისტი ნინო მერებაშვილი უპასუხებს. მსმენელს შეუძლია დაარეკოს ტელეფონის ნომრებზე 2-92-11-98, 2-92-11-99 ან 2-92-11-98 და რვა და ან მოგწერეთ შეკითხვა Facebook-ის გვერდზე კანონი რადიო იმედი. დიდი მადლობა ქალბატონ ნინო რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. გუშინ იყო ამ პროექტის პრეზენტაცია. Და პირველში მინდა გითხოთ კვლევის შედეგებთან დაკავშირებით რა აჩვენა კვლევამ, იმიტომ რომ სასამართლო სისტემა ხელმისაწვდომობა მუდმივად არის საუბრის თემა, მუდმივად ხდება ამ საკითხებთან დაკავშირებით არასამთავრობო სექტორის მხრიდან ყურადღების გამახვილება, თუმცა თქვენს კვლევაში რა არის უკვე კონკრეტულად საზოგადოებასაც რომ გავაცნოთ, რა დეტალებზე, რა ნიუანსებზეა გამახვილებული ყურადღება. უპირველეს ყოვლისა მოგახსენებთ რომ ჩვენ გუშინ მქონდა ჩვენი პროექტის დასკვნითი პრეზენტაცია, ჩვენ პროექტის ფარგლებში გამოიკვლიეთ სასამართლო გადაწყვეტილებათა ხელმისაწვდომობის პრაქტიკა საქართველოში. ამასთან გამოიკვლიეთ და დეტალურად შევისწავლეთ არსებული კანონმდებლობაც. მოწვეული ყავდა საერთაშორისო ექსპერტი, რომელმაც წარმოადგენა თავისი რეკომენდაციები და თავისი ხედვა იმასთან დაკავშირებით, რა პრობლემები არსებობს. ზოგადად დღესდღეობით საქართველოში არის დისბალანსი პერსონალურ მონაცემთა დაცვასა და ინფორმაციის თავისუფლებას შორის. თქვენ როგორც იცით, არსებობს პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი, საკმაოდ ძლიერი აპარატი, თუმცა არ არსებობს ცალკე დამოუკიდებელი ორგანო, რომლის უშუალო ვალდებულებაც იქნებოდა ინფორმაციის თავისუფლების დაცვა, ანუ ინფორმაციის თავისუფლების კომისიონერის აპარატი. შესაბამისად, ეს დისბალანსი განმოხატულობას პოვებს ასევე სასამართლო გადაწყვეტილებათა ხელმისაწვდომობის შეზღუდვაშიც. რადგან როდესაც ჩვენ მივმართეთ ჩვენ ყველა სასამართლო საქართველოს მოქმედ სასამართლოს და მოვითხოვეთ გადაწყვეტილებები მათგან და ისინი უარს ამბობენ ამ გადაწყვეტილებების გაცემაზე პერსონალური მონაცემების დაცვის არგუმენტზე მითითებით. რადგან დაუშვათ იმ შემთხვევაში თუ კი ისინი გაცემდნენ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს და იმ შემთხვევაში თუ კი ამ გადაწყვეტილებებში შესაძლებელი იქნებოდა კონკრეტული ფიზიკური პირების იდენტიფიცირება, მაშინ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს მაგალითად ექნებოდა საშუალება რომ დაეჯარიმებინა ისინი, რადგან ეს იქნებოდა პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონის საწინააღმდეგო. შესაბამისად, ბუნებრივია რომ ისინი ითვალისწინებდნენ ამ საშიშროებას და შესაბამისად საკმარისი ყურადღებას არ აქცევდნენ იმას, რომ სასამართლო გადაწყვეტილებები მიმართ არსებობს განსაკუთრებით მაღალი საჯარო ინტერესი. არ ხდებოდა იმის ბოლომდე გააზრება, რომ ზოგადად საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს, როგორ ფუნქციონირებს მართლმსაჯულება და ამიტომ ისინი უარსკვლავდნენ ამ სასამართლო გადაწყვეტილებების გაცემაზე. პრობლემებზე, როდესაც საუბრობთ, შეგვიძლია ერთმანეთისგან გამოყოთ პრაქტიკული და საკანონმდებლო პრობლემები. და პრაქტიკული პრობლემები გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, გამომდინარეობს კანონმდებლობიდანაც. მაგალითად, საკანონმდებლო პრობლემები ისე უფრო დეტალურად რო ვისაუბროთ გარდა იმისა, რომ კანონმდებლობაში არსებობს დისბალანსი ამ ინფორმაციის თავისუფლებასა და პერსონალურ მონაცემებს შორის, ასევე არის ის, რომ მაგალითად კანონმდებლობა არ ითვალისწინებს საჯარო ინფორმაციის საჯარო ინტერესის ტესტს. ანუ საჯარო ინტერესის ტესტი რაც გულისხმობს, ზოგადად ასეთი ტესტი მიღებული არის ყველა ქვეყანაში და ძალიან ხშირად მიმართავს თავად ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს. როდესაც კანონმდებელს, ანუ კანონმდებლობით კონკრეტულ პირს, რომელიც იღებს გადაწყვეტილებას, უნდა გასცეს თუ არა საჯარო ინფორმაცია, ეძლევა საშუალება, რომ დააბალანსოს, დაადგინოს ბალანსი კონკრეტულ შემთხვევაში პერსონალურ მონაცემებსა და საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობას შორის, განსაზღვროს ამ კონკრეტულ შემთხვევაში რომელი ინტერესი არის უფრო მაღლა მდგომი და სწორედ ამ კონკრეტული საქმის გარემოებებიდან გამომდინარე მიიღოს უკვე გადაწყვეტილება იმის შესახებ, უნდა გაიცეს თუ არა ეს გადაწყვეტილება. თუმცა დღესდღეობით ჩვენი კანონმდებლობა ამის საშუალებას ნაკლებად იძლევა. ანუ არ შეიძლება კანონმდებლობა არ არის
არის იმ დონეზე მიყვანილი, იმ დონეზე გამართული, რომ განვიხილოთ ჯერ, იქნებ ინფორმაციის ამას გულისხმობთ, ხო, საზოგადოებას რომ განმარტოთ, რომ შესაძლოა ადამიანი უფრო მეტად დაზარალდეს საზოგადოება კონკრეტული მიმართულება, თუ ადამიანს არ ექნება ინფორმაცია და ამ შემთხვევაში კანონი არ აძლევს მათ საშუალებას, რომ გასცენეს ინფორმაცია. აი, მაგალითის მოყვანა შეიძლება უფრო გასაგები რო იყოს მსმენელისთვის. მაგალითად, როდესაც ჩვენ მიმართავთ თბილისის საქალაქო სასამართლოს და ვითხოვთ გადაწყვეტილებებს ყოფილ მაგალით თანამდებობის პირებთან დაკავშირებით, ბუნებრივია, რომ საზოგადოებას აქვს უფლება იცოდეს იგივე ყოფილი პრეზიდენტი, რაში არის ბრალდებული, ან მას რაში შეეფარდა რაღაცა კონკრეტული სისხლის სამართლის დანაშაული, ხო? ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ვიაზრებთ იმასაც, რომ არსებობს კონკრეტული ყოფილი თუ მოქმედი თანამდებობის პირის პერსონალური მონაცემები და მისი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა. თუმცა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია დადგინდეს ბალანსი. სვარი, ანუ სად იწყება პერსონალური მონაცემები და სად მთავრდება საზოგადოების ინტერესი. სად იწყება და რომელი არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში უფრო მეტი მნიშვნელობის და ღირებულების მატარებელი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ როდესაც საქმე ეხება ყოფილი მაღალი თანამდებობის პირებს, ბუნებრივია, რომ უფრო მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში საჯარო, ანუ ინფორმაციის ხელმისაწვდომობის ინტერესი, ანუ საჯარო ინტერესი ამ შემთხვევაში უფრო მაღლა დგას, ვიდრე ამ პირის კერძო ინტერესი. სხვა საკითხი იქნებოდა და შეიძლება უფრო მეტად სადავო ყოფილიყო და უშუალოდ ჩვენ როდესაც მოვითხოვეთ სასამართლო გადაწყვეტილება ყოფილ მაღალი თანამდებობის პირებზე, მოვითხოვეთ მათ მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების განხორციელების დროს და ამ უფლებამოსილების განხორციელების ფარგლებში განხორციელებულ ქმედებებზე სისხლის სამართლის დაწყებული სისხლის სამართლის დევნასთან დაკავშირებით მიღებული განჩინებები თუ გადაწყვეტილებები. ეს რომ ყოფილიყო და უშუალოდ მათ პირად სფეროში ჩადენილი რაღაც დანაშაული, ეს კიდე შეიძლება გვეთქვა რომ ნაკლები საჯარო ინტერესის მატარებელი იქნებოდა, თუმცა ანუ ჩემი აზრით ამ შემთხვევაში ხან თანამდებობის პირს ეხება საქმე, აპრიორად უნდა იყოს ხელმისაწვდომი ასეთ გადაწყვეტილებებში. ტელეკამერებია დაშვებული და ამ შემთხვევაში მაინტერესებს, ანუ ის რაც ტელეჟურნალისტებისთვის ან მსურველი საზოგადოებისთვის არის ხელმისაწვდომი, რატომ შეიძლება ეთქვას არასამთავრობო ორგანიზაციას უარი აპელირებით იმ თემაზე, რომ ეს არის პირადი ცხოვრება და ასე შემდეგ. ეს არის პოლიტიკური ნება რომ გასცენ ეს საკითხები, რაზეც მუდმივად მიმდინარეობს საუბარი, რომ სასამართლო სისტემა არის პოლიტიკურად მოტივირებული. ესა თუ ის პარტია აკეთებენ მუდმივად პოლიტიკოსების მხრიდან კეთდება მსგავსი შეფასებები, როდესაც მათთვის სასურველი განაჩენი არ დგება. შესაძლებელია ვივარაუდოთ, რომ სასამართლო სწორედ ამიტომ არიდებს თავს მსგავსი ინფორმაციის გაცემას და არა იმიტომ, რომ კანონი არ არის ქვეყანაში დახვეწილი. ამას ვერ ვიტყოდი ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ იმ შემთხვევაში თუ კი სასამართლო იქნება უფრო გამჭვირვალე და გასცემს გადაწყვეტილებებს, ამ შემთხვევაში კონკრეტულ პირებს შეიძლება მიეცეთ უფრო ნაკლები საფუძველი იმისთვის, რომ მათ დაუშვათ იძახონ რომ გადაწყვეტილება არის უკანონო. ანუ ყველა შემთხვევაში, როდესაც საზოგადოებას ექნება ცდომა გადაწყვეტილებას გადაწყვეტილებისადმი, როდესაც საზოგადოებას ექნება საშუალება გაეცნოს თუ რატო იქნა მიღებული ესა თუ ის გადაწყვეტილება მოსამართლის მიერ, გაეცნოს არგუმენტებს, გაეცნოს იმ კონკრეტულ კანონის მუხლებს, რომელიც საფუძველზეც იქნა მიღებული, შესაბამისად შესაძლებელია უფრო ნაკლები კრიტიკაც კი წავიდეს ამ სასამართლოსადმი. ამიტომ ჩვენი აზრით ეს სასამართლოს ინტერესებშიც არის და გუშინ, როდესაც ჩვენს პრესკონფერენციას ესწრებოდნენ სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები, ისინიც ხაზს უსვამდნენ იმას, რომ რეალურად კანონმდებლობაში არსებობს პრობლემები და ეს პრობლემა ამ პრობლემების გადაჭრის შემთხვევაში ისინი პირიქით მზად არიან, რომ გადაწყვეტილებები გასცენ. თქვენ ძალიან სწორი აქცენტი გააკეთეთ იმასთან დაკავშირებით, რომ სასამართლოს წარმომადგენლები არის ღია, გადაწყვეტილებები ქვეყნდება საჯაროდ, იმ შემთხვევაში კი თუ კი პროცესები დახურულ რეჟიმში მიმდინარეობდა, გადაწყვეტილება ყოველ შემთხვევაში საჯაროდ უნდა გამოცხადდეს და ეს არის კონსტიტუციით დადგენილი საქვეყნაობის პრინციპი. ამასთან საერთო სასამართლოების შესახებ საქართველოს ორგანული კანონი პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ შესაძლებელი არის სასამართლო პროცესების ვიდეო ფოტო გადაღება, აუდიო ჩაწერა, პირდაპირი ტრანსლაცია და ასე შემდეგ. ანუ ჩვენთან ქვეყანაში არის ძალიან კარგი და ძალიან მაღალი სტანდარტი დადგენილი სასამართლო პროცესების ღიაობის, თუმცა განსხვავებული სტანდარტი არის სასამართლო გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობის მხრივ, რაც არის საკმაოდ ისეთი პარადოქსული მდგომარეობა და ამასაც ყველა თანხმდება, რომ ეს არის ძალიან უცნაური. იმიტომ რომ დაუშვათ პირი, რომელიც შედის სასამართლოს დომის დარბაზში, ეს არ არის მხოლოდ დასწრების თავისუფლება, ეს ასევე როდესაც შესაძლებელი არის თავისუფლად გაშუქდეს სასამართლო პროცესები, შესაბამისად სასამართლო სხდომის დარბაზში მიმდინარე რაღაც მოვლენები ხელმისაწვდომი არის არა მარტო სხდომის დარბაზში დამსწრე პირებისთვის, არამედ ზოგადად ფართო საზოგადოებისთვის. ამიტომ სასამართლო გადაწყვეტილებებით ჩვენი აზრით უნდა იყოს ხელმისაწვდომი და როდესაც იზღუდება სასამართლო გადაწყვეტილებებისადმი ხელმისაწვდომობა, ეს არის არაკონსტიტუციური
კონსტიტუციური. Ანუ აი მაგალითი რო წარმოვიდგინოთ, პირი რომელიც ესწრება სასამართლო პროცესს, სასამართლო მიიღო რაღაცა გადაწყვეტილება, ამ პირმა მოისმინა ეს გადაწყვეტილება, შეიძლება ჩაიწერა კიდევაც, ან აუდიო ან ვიდეო ჩაწერა განახორციელა და ამის შემდეგ სხომის დარბაზი, ანუ პროცესი დაიხურება და პირი სხომის დარბაზიდან რომ გამოდის, იმ წუთას ვერ მომიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს იგივე გადაწყვეტილება, მას ეთქვიან უარს, იმიტომ რომ ის შეიცავს პერსონალურ მონაცემებს. ანუ ეს არის საკმაოდ ალოგიკური და ნამდვილად არსებობს ხარვეზები ამ ხრივ კანონმდებლობაში, რომელიც აუცილებელი არის რომ გამოსწორდეს. ეს არის მხოლოდ კანონმდებლობის კუთხით ხარვეზები, თუ ეს არის სისტემური მიდგომა, რაზეც დავშვათ არ მუშაობენ ის ადამიანები, რომლებმაც უნდა დახვეწონ სასამართლო სისტემა. ამაზე საუბარი საკმაოდ ძნელი არის, თავში შევიკავებდი სისტემურ პრობლემებზე საუბარზე, თუმცა აშკარა არის ის, რომ ამ შემთხვევაში პრობლემა ნამდვილად არის სასამართლო გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობის მხრივ. მოქალაქეებისთვის გასაგებია, რომ მათ არ მიუწვდებათ ხელი და ასე შემდეგ. უფრო კარგად რომ განმარტოთ, აი მე რიგითი მოქალაქე, რომელიც დღეს უსმენ ამ გადაცემას და უბრალოდ საუბრობთ ხელმისაწვდომობაზე ინფორმაციაზე. რას პრობლემა შემიქმნის, რომ არ არის ხელმისაწვდომი ინფორმაცია დღეს სასამართლოსგან? ასე თქვენ საუბრობთ. უფრო მოქალაქის დონეზე რომ დავიყვანოთ, ერთი ჩვეულებრივი კონკრეტული მოქალაქე, რომელიც არ არის არც მაღალჩინოსანი, არც გახმაურებული საქმე არ ქონია მას, უბრალოდ დავა აქვს საქალაქო სასამართლოში, ან სისხლის ან სამოქალაქო კუთხით არ აქვს მნიშვნელობა. ანუ ამ შემთხვევაში მე მგონი მოქალაქეები შეგვიძლია გავყოთ ორ კატეგორიად, ასე ვთქვათ. ერთი შეიძლება იყოს სტუდენტები თუ რაღაცა აკადემიკოსები, რომლებიც დაინტერესებული არიან სხვადასხვა სამართლებრივი საკითხით. მეორე შეიძლება იყოს ჩვეულებრივი მოქალაქე, რომელსაც თავშეთ სამართლთან არანაირი კავშირი არ აქვს. რიგითი მოქალაქის შემთხვევაში თქვენ გაქვთ სრული უფლება, გაინტერესებდეთ ერთი, როგორ ფუნქციონირებს თქვენი მართლმსაჯულება და იმისთვის რომ თქვენ იცოდეთ თქვენი მართლმსაჯულება როგორ ფუნქციონირებს, ამისთვის უნდა მიგიწვდებოდეთ ხელი გადაწყვეტილებებზე და მეორე, თქვენ გაქვთ უფლება იცოდეთ იგივე მაღალი საჯარო ინტერესის მქონე საკითხებზე თუ მაღალი თანამდებობის პირებთან დაკავშირებულ დავებზე, რა სახის რაღაც დანაშაული შეეფარდა ამ ყოფილ მაღალ თანამდებობის პირს. იმიტომ რომ ეს იყო პიროვნება, რომელსაც რაღაცა პერიოდის წინ, რამდენიმე თვის წინ, შეიძლება ერთი წლის წინ, ჰქონდა ისეთი ბერკეტები ხელში, რომელიც სახელმწიფო მიმართულების, სახელმწიფოს განვითარების მნიშვნელოვან მიმართულებებს განსაზღვრავდა. შესაბამისად, თქვენ როგორც ჩვეულებრივ მოქალაქეს არა მარტო გაქვთ უფლება, რომ იცოდეთ ამ ყოფილ მაღალ თანამდებობის პირს რა შეედება ბრალი, ან რა სახის ის სამართლებრივი პასუხისმგებლობა შეეფარდა, დიახ. არამედ მე ვფიქრობ, რომ ეს ვალდებულებაც კი არის, ჩვეულებრივ სამოქალაქო ვალდებულება არის ნებისმიერი პიროვნების მოქალაქის, რომ აკონტროლოს ამ ხრივ თავისი ხელისუფლება. აი რა შეეხება დაუშვათ სამართლის სტუდენტებს თუ აკადემიკოსებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ზოგადად სამართლის საკითხებით, მათთვის ეს საკითხი შეიძლება იყოს უკვე უფრო სიღრმისეული კვლევისთვის ხელმისაწვდომი, რადგან და ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ქვეყანაში არსებობდეს სასამართლო გადაწყვეტილებათა გამოქვეყნების პროაქტიული ბაზა. ასეთი ბაზები არსებობს ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანაში. ასეთი ბაზები არსებობს იგივე ქვეყნებს, რომ თავი დავანებოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში თუ ევროკავშირის სასამართლოში. კონკრეტული кейსებით, ესე ვთქვა, განვითარებული. რომ ანუ მათ აინტერესებს რაღაც კონკრეტული საკითხი, დაუშვათ განქორწინებასთან დაკავშირებით აინტერესებს სასამართლო პრაქტიკის შესწავლა, ხომ? იქ ვებგვერდზე უნდა იყოს შესაძლებლობა, რომ შეხვიდე კონკრეტულ ვებგვერდზე, მოიძიო განქორწინებასთან დაკავშირებული დავები და უკვე ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში გაიცნო სასამართლოს მოსაზრებებს და დასაბუთებას, როგორი იყო ამ შემთხვევაში. ამ ხრივ აუცილებლად მინდა აღვნიშნო, რომ დადებითი ნაბიჯი ნამდვილად გადაიდგა ბოლო პერიოდში, რადგან იუსტიციის ახლესმა საბჭომ მიიღო დადგენილება, რომლითაც დარეგულირდა სასამართლო გადაწყვეტილებათა პროაქტიულად გამოქვეყნების წესი და თუკი მანამდე მხოლოდ უზენაესი და საკონსტიტუციო სასამართლოები აქვეყნებდნენ გადაწყვეტილებებს, ამ გადაწყვეტილებით უკვე უზენაესი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გადაწყვეტილებით უკვე საქალაქო და რაიონული სასამართლოებიც, ანუ დაბალი ინსტანციის სასამართლოებიც გამოაქვეყნებენ თავიანთ გადაწყვეტილებებს. ეს ნამდვილად არის დადებითი ნაბიჯი, უბრალოდ ეხა ბუნებრივია რომ ამ გადაწყვეტილებაში დეტალურად არ იქნებოდა გაწერილი და უშუალოდ რა კრიტერიუმების მიხედვით შეიძლება ცებნა და ასე შემდეგ. თუმცა ვიმედოვნებ, რომ მომავალში როდესაც შეიქმნება ეს ვებგვერდი, პრინციპში უკვე არის შექმნილი, თუმცა ეს არის info.court.gr, თუმცა ეს ვებგვერდი რაღაც ცვლილებებს ბუნებრივია რომ საჭიროებს, კი, ანუ მოდიფიცირება იქნება მნიშვნელოვნად საჭირო და ამიტომ ანუ ტექნიკური ასპექტები ძალიან მნიშვნელოვანი იქნება უკვე რომ სწორედ იქნეს დარეგულირებული, რომ იყოს და უშუალოდ HTML ფორმატში გადაწყვეტილებები, ხელმისაწვდომები, იყოს ცებნის სხვადასხვა
კატეგორიები და ასე შემდეგ, იმისთვის რომ ჩვეულებრივი მოქალაქე სადაც ვინც არ არის დაუშვათ იურისტი, ადვილად შეესწროს ამათონი გადაწყვეტილების მოწებნა. თქვენ ახლა საუბრობთ პრობლემაზე და ადამიანს, რომელიცთვის მე შესაძლოა ფიქრობს, რომ ანუ ყველაზე ნაკლები პრობლემა შეიძლება იყოს ინფორმაციის ხელმისაწვდომობა სასამართლო სისტემაში, ისინი რომლებიც თავშად საუბრობენ, რომ პოლიტიკურად მოტივირებულია, პოლიტიკურ დავალებას ასრულებს სასამართლო სისტემა და ასე შემდეგ. კეთდება სამწუხაროდ პოლიტიკოსების მხრიდან მსგავსი განცხადებები. თუმცა საკმაოდ მნიშვნელოვანია ეს პრობლემა, იქედან გამომდინარე, რომ ინფორმირებული ადამიანი, ასე ვთქვათ, შეიარაღებულია და მან ზუსტად იცის, რა არჩევანი უნდა გააკეთოს და რა არჩევანი არ უნდა გააკეთოს. საკანონმდებლო ცვლილებებთან დაკავშირებით იწყებთ თქვენც ასევე გარკვეული რეკომენდაციების შემუშავებას, რეკლამა და რამდენიმე წუთში უკვე დაუბრუნდებით და ვისაუბრებთ იმ ინიციატივებთან დაკავშირებით, რომელიც კონკრეტულად ითვალისწინებს იმას, რომ ადამიანი უფრო მეტად იყოს ინფორმირებული სასამართლო გადაწყვეტილებების შესახებ. რამდენიმე წუთში ვბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ჩვენ მზად ვართ პროფესიონალი იურისტების დახმარებით პასუხი გავცეთ თქვენს ყველა სამართლებრივ შეკითხვას. დებით პირდაპირ ეთერში ჩვენ დღევანდელი სტუმარია, შეგახსენებთ, ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტის იურისტი ნინო მერებაშვილი. საუბრობთ ინფორმაციის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით სასამართლო გადაწყვეტილებების. ჩვენ მეტნაკლებად განვიხილეთ მოქალაქეს, რატომ უნდა აინტერესებდეს, რომ იყოს ხელმისაწვდომი მისთვის ინფორმაცია. მოდით ახლა ვისაუბროთ, სანამ კანონმდებლობით ნაწილზე გადავალთ. პრეზენტაციას ესწრებოდნენ აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, პრეზიდენტის ადმინისტრაცია, არასამთავრობო სექტორი. მუდმივად, როდესაც ანგარიშის წარდგენა ხდება ხოლმე არასამთავრობო სექტორის მხრიდან, მას არ ხლავს თან რეკომენდაციები საკანონმდებლო ცვლილებების კუთხით, იქნება თუ უწყებებს შორის რაიმე რეფორმის გატარების კუთხით. რამდენად მზაობა იყო და რამდენად აღიქვეს სწორად თქვენს მიერ მიწოდებული ინფორმაცია ამ შემთხვევაში საკანონმდებლო ორგანომ, რომელმაც უნდა დახვეწოს ან შეცვალოს ან გააუმჯობესოს რამე კანონი? დიახ, თქვენ სწორედ ბრძანეთ. გუშინ ჩვენს კონფერენციას ესწრებოდნენ როგორც აღმასრულებელი, ისე საკანონმდებლო და ასევე სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები, იყვნენ არასამთავრობო ორგანიზაციების, საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები და მინდა გითხრათ, რომ იქ შეკრებილ საზოგადოებაში ყველა თანხმდებოდა და შეთანხმდა იმაზე, რომ დღეს საქართველოში ნამდვილად არსებობს მნიშვნელოვანი პრობლემები სასამართლო გადაწყვეტილებათა ხელმისაწვდომობის მხრივ. სავარაუდოდ ამიტომ მე ვფიქრობ, რომ როდესაც ჩვენ წარვადგენთ ჩვენს რეკომენდაციებს, როდესაც ჩვენ წარვადგენთ ჩვენი რეკომენდაციები და უკვე ჩვენ წარვადგენთ ჩვენ კანონ პროექტს საკანონმდებლო წინადადებას პარლამენტში, საკმაოდ მნიშვნელოვანი და სერიოზული განხილვა მოყვება ამას. ანუ ამ ეტაპზე ნამდვილად ვიცით ის, რომ ხელისუფლება ანუ ბოლომდე აქვს მას გააზრებული ის, რომ ეს პრობლემა არსებობს, თუმცა რეალურად რამდენად გადაითქმება ნაბიჯები იმისთვის, რომ ეს პრობლემა გამოსწორდეს და რამდენად იქნება გათვალისწინებული ჩვენი რეკომენდაციები, ამის გაგებას უკვე შევცდებით მხოლოდ მას შემდეგ, რაც პარლამენტში წარუდგენ ჩვენ საკანონმდებლო წინადადებებს. მინდა გითხრას, რომ ჩვენი ორგანიზაცია ამ პრობლემის გადაჭრის მიზნით ორი მიმართულებით მუშაობს. ერთი, ეს არის საკონსტიტუციო სარჩელი და მეორე არის საკანონმდებლო წინადადებები. საკანონმდებლო წინადადებები, რომლებიც მომზადდა, ისინი შემუშავებული იქნა კოალიციის ფარგლებში. გამჭვირვალე და სამართლიანი მართლმსაჯულებისთვის კოალიციის ფარგლებში. ეს კანონპროექტები ითვალისწინებენ, რომ სასამართლო გადაწყვეტილებები უნდა გაიცეს, უნდა იყოს ხელმისაწვდომი, ძირთადად იმ შემთხვევაში, თუ კი გვაქვს სამი გარემოება. ანუ ერთი, ისინი უნდა იყოს ხელმისაწვდომი, ანუ აუცილებლად, როდესაც სახეზე არის ყოფილი მაღალი თანამდებობის პირი, ანუ როდესაც ისინი არიან ამ საქმის მონაწილეები. მეორე, სასამართლო გადაწყვეტილებები უნდა იყოს ხელმისაწვდომი იმ შემთხვევაში, როდესაც საკითხი ეხება მაღალი საჯარო ინტერესის მატარებელ საქმეს. ეს შეიძლება საერთოდ არ უკავშირდებოდეს მაღალი თანამდებობის პირს, მაგრამ შინაარსით იყოს მაღალი საჯარო ინტერესის მატარებელი ეს საქმე. იგივე კაბელების საქმე, ხა იქ ყველა სულაც არ არის, ხომ? თანამდებობის პირი არ არის მონაწილე, თუმცა მაინც ძალიან მაღალი საზოგადოებრივი ინტერესის მატარებელია. და მესამე, სასამართლო გადაწყვეტილებები უნდა იყოს ხელმისაწვდომი მაშინ, როდესაც არ არსებობს პერსონალური მონაცემების დაცვის ლეგიტიმური მოლოდინი. ანუ ეს რას გულისხმობს? იმ შემთხვევაში, თუ კი პირმა დაუშვათ ბრალდებულმა თავად გამოაქვეყნა რაღაცა ინფორმაცია მიმდინარე დავის შესახებ, იმ შემთხვევაში, თუ კი მან შეიძლება საერთოდ საკუთარ Facebook გვერდზე ატვირთა რაღაც განჩინება ან გადაწყვეტილება. ამის შემდეგ ბუნებრივია, რომ ამ პირს უკვე აღარ აქვს ლეგიტიმური მოლოდინი იმისა, რომ მისი პერსონალური მონაცემები იქნება დაცული, იმიტომ რომ მან ეს მონაცემები თავად გამოამზადა და გამოაქვეყნა. შესაბამისად, ამ შემთხვევაში, თუ კი მესამე პირი მიმართავს სასამართლოს, მას უნდა ქონდეს
შესაძლებლობა რომ ეს გადაწყვეტილება მიიღოს. თუმცა დღეს არსებული კანონმდებლობით აი ამ სამ შემთხვევაშიც კი რომელიც თითქოს სრულიად ლოგიკურად ჩანს რომ სასამართლო გადაწყვეტილება უნდა იყოს ხელმისაწვდომი, ამ სამ შემთხვევაშიც კი არ არის ხელმისაწვდომი სასამართლო გადაწყვეტილებები. ანუ ეს არის ძალიან მინიმალური სტანდარტი, რომელიც უახლოეს მომავალში აუცილებელია რომ იქნას მიღებული იმისთვის რომ ანუ სულ მცირე დოზით მაინც მოწესრიგდეს სასამართლო გადაწყვეტილება და ხელმისაწვდომობის პრობლემა. მეორე მიმართულება, რომელიც უკვე უშუალო ჩვენი ორგანიზაციის პოზიცია არის, ეს არის სასამართლო გადაწყვეტილების სრული ღიაობა, რომელიც გამომდინარეობს სასამართლო სწავლობის სრული გამჭვირვალობიდან და საქვეყნოებიდან. ჩვენ პარასკევს გვაქვს ჩანიშნული საკონსტიტუციო სასამართლოში ჩვენი სარჩელის უკვე ძალიან ხშირად იმართავენ უკვე საკონსტიტუციო სასამართლოს ამა თუ იმ უხლის არაკონსტიტუციური ცნობის შესახებ. არ თანხმედრაში არ არის ქართული კანონმდებლობა კონსტიტუციასთან. კი ბატონო, სასამართლო გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობის მხრივ შემიძლია გითხრათ, რომ ნამდვილად არ არის არსებული კანონმდებლობა თანხმედრაში საქართველოს კონსტიტუციასთან. იმიტომ რომ საქართველოს კონსტიტუცია ადგენს სასამართლოს ღიაობის საქვეყნოების პრინციპს, ამბობს რომ სასამართლოს სწავლობა არის ღია და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია მასზე დასწრება, ამბობს რომ სასამართლო გადაწყვეტილებების ხდება საქვეყნოდ და ამის პარალელურად არსებობს პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი, რომელიც ამბობს, რომ განსხვავებასთან დაკავშირებით ინფორმაცია არის განსაკუთრებული კატეგორიის პერსონალური მონაცემი, რომლის გაცემაც არის დაუშვებელი თუ კი არ არსებობს მონაცემთა სუბიექტის თანხმობა. ანუ ბუნებრივია, რომ ეს არსებობს ძალიან მნიშვნელოვანი კონფლიქტი პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონსა და საქართველოს კონსტიტუციას შორის. სოფლიოში როგორ არის, კაპიტანინო, მინდა გითხოთ, იმიტომ რომ იქნებ დავშვათ, მე ვარ ადამიანი, რომელსაც ჰქონდა გარკვეული დავა, თუმცა დღეს არ მინდა რომ გახდეს ჩემში სახარ ინფორმაცია საზოგადოებისთვის ხელმისაწვდომი გამოიყენოს მედიამ და უშუალოდ მოიძიოს მარტივად ინფორმაცია იყო აი 90-იან წლებში მაგალითად მქონდა რაღაც კონკრეტული დავა ან გამასამართლეს ან მომისაჯეს არ აქვს მნიშვნელობა თუმცა დღეს არ მინდა რომ ეს ინფორმაცია გახდეს საზოგადოების ფართო ფენისთვის და ფართო წრისთვის ცნობილი ამ შემთხვევაში მე როგორ უნდა დავიცვა მაშინ ჩემი ინტერესები აი ეს არის მთავარი შეკითხვა იმიტომ რომ არის ერთი რომ საზოგადოებას აქვს ინფორმაციის მიღების უფლება მაგრამ მეორეა ჩემი პერსონალური მონაცემები, რომელიც ისედაც ირღვევა ამ ქვეყანაში. ყოველდღიურად. ანუ უპირველეს ყოვლისა, მე მგონი მნიშვნელოვანია ითქვას ის, რომ როდესაც პირი მიმართავს სასამართლოს და როდესაც პირმა იცის, რომ სასამართლოს ხომბი არის ღია და ნებისმიერ დაინტერესებულ პირს შეუძლია დასწრება, ის გარკვეულწილად უნდა იესწრებდეს იმასაც, რომ როდესაც ის შეაბიჯებს სასამართლოს ხომის დარბაზში, გარკვეულწილად ის უკვე კარგავს მისი პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობის უფლებას. თუმცა, აი თქვენ კითხეთ როგორი არის ეს საკითხი სოფლიოში დარეგულირებული. არის ორი ძირითადი მიდგომა. განსხვავება ძირითადად არის კონტინენტური და საერთო სამართლის სისტემების ქვეყნებს შორის. ანუ ერთი ქვეყნების ჯგუფი ემხრობა იმ აზრს, რომ ძალზედ მნიშვნელოვანი არის სასამართლოს გამჭვირვალობის პრინციპის დაცვა და საქვეყნოების პრინციპის დაცვა და შესაბამისად იქ გადაწყვეტილებები არის ხელმისაწვდომი სახელების და გვარების მითითებით. არსებობს ასევე ქვეყნების ჯგუფი, რომლებიც უფრო შემზღუდველ რეგულაციებს აწესებენ და უფრო მეტ უპირატესობას ანიჭებენ პერსონალური მონაცემების დაცვას. და ნუ არსებობს ასევე შუალედური მიდგომაც. რომელ მიმართულებას აირჩევს ქვეყანა, ეს არის დამოკიდებული უშუალოდ ამ კონკრეტულ ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ ნებაზე. ანუ ლავირების საშუალება ყოველ შემთხვევაში არსებობს. თუმცა მნიშვნელოვანია, ანუ ჩვენ შემთხვევაში განსაკუთრებით პრობლემური არის ის, რომ ჩვენთან კანონმდებლობი თითქოს დადგენილი არის იერარქია კანონებს შორის. ანუ თითქოს პერსონალურ მონაცემთა დაცვის უფლება უფრო მაღლა დგას ვიდრე ინფორმაციის თავისუფლების უფლება. და ასეთი იერარქიის დადგენა უფლებებს შორის არის დაუშვებელი, მიუღებელი ზოგადად სამართლის პრინციპებისთვის. თქვით რა გახმაურებული საქმეების შემდეგ მიიღო ხელისუფლება უბრალოდ რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვა კანონი ყოფილი უფრო სქელდანიანი, მოდით ესე ვთქვათ, კანონმდებლობა არ იცოდნენ რომ კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდიოდა ის რასაც წერდნენ კანონში პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ. უბრალოდ იმისთვის რომ საზოგადოებისთვის ეჩვენებინათ გარკვეულ თემებზე გაეკეთებინათ აპელირება, რომ აი სასამართლოს სისტემაც კი დაცულია, იქაც დაცული ხართ. იმისთვის რომ უბრალოდ სქელტანიანი გამოსულიყო საბოლოო ჯამში დოკუმენტი, რომელსაც მიიღებდა საკანონმდებლო ორგანო პერსონალურ მონაცემებთან მონაცემების დაცვასთან დაკავშირებით. აი გარკვეულწილად პოლიტიკური ინტერესები იკვეთება თუ არა. მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ კანონმდებლოს არ უნდა იცოდეს კონსტიტუცია და არ უნდა მიიღოს ისეთი კანონი, რომელიც არ მოდის
ქვეყნის მთავარ დოკუმენტთან წინააღმდეგობაში. მაშინ რატომ ხდება ეს ხომ ახალი მიღებულია? დაუშვათ ეს კანონი, რომელიც უბრალოდ პრობლემა გახდა საზოგადოებისთვის პერსონალური მონაცემების დაცვა არაერთი გახმაურებული საკითხი. გვახსოვს 2012 წლიდან დღემდე და სწორედ ამიტომ იქნა მიღებული ეს კანონი. Ანუ ძნელი არის ვისაუბროთ წინასწარ პოლიტიკურ მიზნებზე იმ პერიოდისთვის, როდესაც ხდებოდა მიღება პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი. უდავოდ პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ კანონის არსებობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და ზოგადად პერსონალური მონაცემების დაცვა ქვეყანაში არის მაღალი ინტერესის მატარებელი. Და ვფიქრობ, რომ ინსპექტორის აპარატი ძალიან ბევრ საჭირო აუცილებელ საქმიანობას ახორციელებს ამ მიმართულებით. სასამართლო გადაწყვეტილებების კონტექსტში, მართალი გითხრათ, პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი რამდენიმე წელია უკვე მიღებულია და ფუნქციონირებს, თუმცა სასამართლო გადაწყვეტილებებთან მიმართებით პრობლემა შეიქმნა დაახლოებით ერთი წლის წინ. მანამდე სასამართლო გადაწყვეტილებები, მიუხედავად იმისა, რომ პერსონალური მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი უკვე იყო მიღებული და ძალაში შესული, გასცემდნენ გადაწყვეტილებებს, სრულად სახელის და გვარის მითითებით არ იქნებოდა და ამხრივ არანაირი პრობლემა. თუმცა დაახლოებით ერთი წლის წინ, როდესაც სასამართლო კონკრეტულმა ჟურნალისტმა მიმართა კონკრეტულ სასამართლოს და მოითხოვა გადაწყვეტილება, და როდესაც სასამართლომ ეს გადაწყვეტილება გასცა ამ პირზე, უკვე გადაწყვეტილების სუბიექტი ვინც იყო, იმ პირმა შეიტანა საჩივარი ამ ჟურნალისტის წინააღმდეგ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ ინსპექტორთან. და ინსპექტორმა დაადგინა, რომ გადაწყვეტილების გაცემა ნამდვილად იყო პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონის წინააღმდეგ და დააჯარიმა ეს სასამართლო. ანუ ამის შემდეგ შეიქმნა ეს პრობლემა. ხო, ამის შემდეგ უკვე გაიაზრეს, ასე ვთქვათ, სასამართლოება პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონის იმ კონკრეტული მუხლის მნიშვნელობა და დააყენეს პირველ ყველაზე მეტ მნიშვნელობას ანიჭებენ უკვე პერსონალურ მონაცემთა დაცვას და საკმარის ყურადღებას აღარ უთმობენ უკვე საჯარო ინფორმაციის ხელმისაწვდომობას. ამიტომ ეს გამოვლინდა, ანუ პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონი რომ მიიღეს, ამის შემდეგ უკვე რამდენიმე წელიწადში, ამიტომ ძნელი არის ვისაუბროთ ამ შემთხვევაში, რომ არსებობდა რაღაცა წინასწარ განსაც პოლიტიკური ინტერესი. თქვენი აზრით რატომ ხდება? შეიძლება დღევანდელი გადაცემის თემა არ არის, მაგრამ იურისტი ბრძანდები და აუცილებლად მინდა გკითხოთ, რატომ ხდება მუდმივად, თუნდაც ახლა უკვე ახალი ხელისუფლების პირობებში მიღებულ კანონთან დაკავშირებით, თქვენ არ ხართ, ეს არ არის ერთადერთი თემა, სადაც კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში მოდის კანონი, რომელიც სულ რამდენიმე თვის წინ შეიძლება დაამტკიცა საკანონმდებლო ორგანომ. რატომ ხდება ეს პრობლემა? რატომ არის? რატომ წამოიჭრა ეს პრობლემა? თუნდაც ის, რომ უჩივლა ვიღაცამ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს და ამის შემდეგ ამოქმედდა უკვე მკაცრად ეს კანონი, რომელიც იყო მიღებული, რომელსაც ყურადღებას არ აქცევდნენ მარტივად, რომ ვთქვათ. ეს ნიშნავს, რომ პროფესიონალი კადრების დეფიციტია ქვეყანაში, იმიტომ რომ კანონმდებელი იღებს კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში კანონს, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს ამ შემთხვევაში ახსენდება მხოლოდ მას შემდეგ, რომ გაამკაცროს მიდგომა სასამართლოსთან დაკავშირებით, როცა მოხდა პრეცედენტი, რომ უჩივლეს. აი, რასთან გვაქვს საქმე? უბრალოდ ჩვენთვის ეს კითხვა მუდმივად საინტერესოა და თქვენი მოსაზრებაც მაინტერესებს, როგორც იურისტის ამ შემთხვევაში და არა როგორც თავშოთ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს. ძნელი არის ვისაუბრო იმაზე, რაღაც კონკრეტული კანონის მიღება, როდესაც ხდება, რატომ გამოდის ის, რომ ეს კანონი არის კონსტიტუციის წინააღმდეგო. თუმცა რომ წარმოვიდგინოთ მდგომარეობა, როდესაც პირი ხედავს კანონმდებლობაში არსებულ რაღაცა ხარვეს და ფიქრობს, რომ ეს ხარვეზე არის გამოსასწორებელი. ამ ხარვეზის გამოსწორების სამი გზა არსებობს, ასე ვთქვათ. ერთი უნდა მიმართოს სასამართლოს და კონდეს იმედი, რომ სასამართლო ამ კონკრეტული კანონის ჩანაწერის კონკრეტული მუხლის ინტერპრეტირებას მოახდენს ისე, როგორც ჩვენ ფიქრობ, რომ ეს არის მართლზომიერი. მეორე შეიძლება საკანონმდებლო ცვლილებების საკანონმდებლო წინადადებაზე იფიქრო იმის, რომ მიმართა პარლამენტს და უკვე პარლამენტმა შეიტანოს ცვლილებები კანონში, და მესამე არის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიმართა. ამ სამიდან, ასე ვთქვათ, ყველაზე დღესდღეობით რეალური რომ საკუთარ მიზანს მიაღწიო, ჩემი აზრით არის თუკი მიმართავს საკონსტიტუციო სასამართლოს, იმიტომ რომ პარლამენტის შემთხვევაში პარლამენტი გაითვალისწინებს თუ არ გაითვალისწინებს შენს რეკომენდაციებს თუ წინადადებას. ეს არის ძალიან დიდი პროცედურა, ეს წინადადებით უნდა მიმართოს, შემდეგ პარლამენტმა უნდა განიხილოს და ანუ ბუნებრივია რომ პარლამენტი მიიღოს კანონში შეიძლება ცვლილებები. რაც შეეხება სასამართლოს, სასამართლოსადმი მიმართვა არის საკმაოდ ანუ დროში გაწელილი და კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით დაუშვათ როდესაც სასამართლო გადაწყვეტილებების ხელმისაწვდომობას ეხება საკითხი, ჩვენ პირველი და მეორე ინსტანციის სასამართლოთა გადაწყვეტილებები გვაქვს ამ ჩვენს დავაზე. ჯერ უზენაეს სასამართლოს გადაწყვეტილება არ გვაქვს, თუმცა გადაწყვეტილებას რომ დახედო, იქნება შთაბეჭდილება, რომ მოსამართლეები იქაც სრულად არ ახდენენ საჯარო ინფორმაციის, ანუ
თითქოს საჯარო ინტერესის ტესტი რა ხან არ არის კანონმდებლობაში პირდაპირ ჩადენილი, ისინი ერიდებიან ამ საჯარო ინტერესის ტესტის გამოყენებას და ხის ად კანონმდებლობის მოთხოვნა რაც არის, იმის მიხედვით იღებენ გადაწყვეტილებებს. ამიტომ მესამე გზა, რომელიც ჩვენ დაგვრჩა, იყო ყველაზე ეფექტური, რომ მიგვემართა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის, მით უმეტეს თქვენ იცით, რომ ბოლო პერიოდში საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო საკმაოდ ბევრი პროგრესული მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომელიც აქტიური და მოდესო. კი ბატონო, რომლებიც არსებული კანონმდებლობის ხარვეზების მნიშვნელოვნად გამოსწორებას ისახავენ მიზნად და მათ კონსტიტუციასთან შესაბამისობაში მოყვანას და შესაბამისად ბუნებრივია, რომ ანუ როდესაც ზოგადად საზოგადოებასაც ესმის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო 1, 2, 3 რაღაც გადაწყვეტილება, რომლებიც არის ძალიან პროგრესული, ამის შემდეგ ის უფრო და უფრო პოპულარული ხდება და უფრო და უფრო მეტი ადამიანი მიმართავს მას, ბუნებრივიც არის ალბათ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი, სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო იწურება და იმეც ვიტოვებ, რომ კიდევ ერთხელ თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენლები მოვლენ ამ გადაცემაში და ვისაუბრებთ სხვადასხვა საჭირბოროტ თემებთან დაკავშირებით, იმიტომ რომ კანონი, როდესაც იცის საზოგადოება, აქვს საზოგადოებას ინფორმაცია, რისი უფლება აქვს, რისი უფლება არ აქვს, რა შემთხვევაში არღვევს სახელმწიფო მის მიმართ კანონს, ან ის არღვევს სახელმწიფოს კანონს, არის უფრო მეტად დაცული და უფრო მეტად ინფორმირებული მოქალაქე. საკმაოდ ბევრს მიაღწევს, მე ესე ვთვლი ყოველ შემთხვევაში. მადლობას გიხდით მოწვევისთვის და ამ საკითხი დაინტერესებისთვის, რომელიც ფიქრო მართლაც ძალზედ მაღალი საჯარო ინტერესის მატარებელი არის. დიდი მადლობა თქვენ რომ იყავით ჩვენი სტუმარი, გისურვებთ რომ რეკომენდაციები, რომელსაც შეიმუშავებთ კანონ პროექტის სახით პარლამენტმა განიშილოს და დაამტკიცოს. მსმენელს კი ვემშვიდობებ მომავალ შაბათამდე, ჩვენ შევხვდებით სხვა თემით და სხვა სტუმრებთან ერთად. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და გვისმენთით. ჩვენ გსურთ იყოთ დაცული. ჩვენ გირჩევთ რა არის ამისთვის საჭირო. ჩვენ საუბრობთ კანონზე. ყოველ ოთხშაბათს 13:10-ზე ეთერში კანონის დროა. თქვენს პრობლემებს პროფესიონალ იურისტებთან ერთად განიხილავს ჟურნალისტი თამარ აბრამიშვილი. კანონის დროა.